მობრძანეთ, მობრძანდით, მობრძანდით, მობრძანდით. ისე ზეგინდელ iPhone დღევანდელი 500 ლარი ჯობია, ხო ხელნაწერად? გავათამაშოთ აბა. შორენა ბასილაძე. შორენა. დედაშენია აუცილებლად. აი ეს უყურეთ, როგორ არის იცი? არის რესტორანი, ხო, თბილისიდან მცხეთაში. თბილისიდან მცხეთაში, იმიტომ ჩამოვედით, იმიტომ კი არა, რესტორანია საუკეთესო. რესტორანი არის საუკეთესო, მართლა გეუბნებით რა, რესტორანი და მისი ხელმძღვანელობა არის საუკეთესო, მაგრამ ეს ქალბატონი და მისი მეუღლე აქ დიდ როლს თამაშობენ. და 50% თქვენი ხატრით მოვედით, რო იცოდეთ. მოდი, ესეთი ძალი ყველა ქართველის ოჯახში შესულიყო. გილოცავ ქალბატონო, მაინც ხო იცი პატარა 8 მარტია და გულს გაუხარდება. მოდი დამრჩა კიდევ ერთი iPhone-ი, ხო? მოდი, მობრძანდით ქალბატონო. მოდი. აგერ კიდევ ქალბატონო, ერთი ამოიღე, ეს არის iPhone 16. ისე iPhone-ის მეპატრონე კი უნდა გამომიგზავნოს ერთი ასიც არის iPhone-ი, ხო? ეკა ცხრიტლაძე. ეკა ცხრიტლაძე, ხო? ეკა, სადა ხარ? ეკა, შენ რა მობილური გაქვს? აა, ეკა, ილოცა. ეკას ქონია iPhone-ი და არ მინდაო თქვა, ხო? ეკა, ამ ქალბატონთან მიყვალ, ეს არის კომპანიის ერთ-ერთი ხელმძღვანელი და სამშაბათს iPhone-ს გამომცემ. იცი შენ მისამართი? სად მიხვიდე იცი? გულოცავთ ეკას! ეკა გილოცავ, ესეც სიმბოლურია, ხო იცი როგორც ხდება. თორე რა არის ახლა მობილური? მომავალში რომ მოვალთ, მანქანებს გავათამაშებთ. მოდი, დამრჩა ერთი 500 ლარი. ჩვენ კომპანიას მეტი საშუალება არ ქონდა. რაც არის, ეს არის, რაც ვართ, ეს ვარ. ამიტომ, დირექტორ, როგორ არის საქმე? ერთი 500 ლარი დამრჩა, ხო? მოდი, ერთი, მოდი, ერთი 500 ლარი დამრჩა, ერთი 500 ლარი დამრჩა, ერთი 500 ლარი. ქალბატონო, მობრძანდით? მობრძანდით, მობრძანდით. მოდი ერთი ოჯახი მაინც გაახარე, ხო იცი ეს უბრალოდ.